სახელმწიფო ბატონობა და დიდი მადლობა რომ გვეწვიეთ არტარიაში. პირველივე კითხვას მექნება მაინც თქვენ ჩემთან ძალიან ხშირად ყოფილხართ სტუმრად სხვადასხვა ამპლუაში, თუმცა მაინც ყველაზე საინტერესო მახსენდება ხომ ეს პროცესი პერიოდი როცა თქვენ იყავით ოპოზიციაში. აი მაინტერესებს დღეს თქვენთვის უფრო კომფორტულია ეს მდგომარეობა, როცა მუდმივად გიწევთ თავდასხმების მოგერიება, თუ ის პერიოდი, როდესაც კრიტიკოსის ამპლუაში იყავით. დიდი მადლობა, მოგესალმებით პირველად თქვენთან ეთერში და წარმატებას გისურვებთ. კითხვა მართლა საინტერესოა. დღეს როგორც ახლა ესე მირჩევნია, იმიტომ რომ აქედან საკმეკეთდება. მთელი უბედურება ეს არის, რომ მე ოპოზიციაში ვიყავი, ხედავდი როგორ არ კეთდებოდა, ვერ კეთდებოდა და მიდიოდა ყველაფერი კატასტროფისკენ და სამწუხაროდ მე აღმოჩნდა რომ მართალი ვიყავი. ყველა ჩემი კრიტიკა, ყველა ჩემი ხმაური, როგორც ეს იყო დროული, ნაადრევიც ხშირად წინასწარ გხვდებოდი რა შეხო საქმე, ხელმწიფება არ მისმენდა და ხდებოდა სულ იმ სკულში, რომელსაც მოუწოდებდი რა ჩახტარიყო. და დღეს ჩვენი ამოცანა პირველ რიგში რომ შესომები არ დავუშვათ. ანუ როცა კონფლიქტებზე იწყებ მუშაობას, სულ ცოტა დააყლებთ გავს, როცა შეხვალ ბინაში დაგმოშთება რაბაზანიდან წყალი იღურება, წყლის მოწმენდას კი არ იწყებ, კონკანი უნდა დაკეტო. პირველად და მე უნდა დაიწყო წყლის მოწმენდა. ანუ ჩვენ თავი ამოცანა დღეს შესომები არ დავუშვათ, გავწყვიტოთ ყველა ის კავშირები იმ მანკიერ პოლიტიკასთან, რამაც გამოიწვია კონფლიქტები და შეუქცევადი პროცესები, რამაც დღეს არ გაუცხოებული საზოგადოება საქართველოს, საზოგადო დიდი ნაწილი აფხაზეთში და სამხრეთოსეთში და რა თქმა უნდა ჩვენ არ გვაქვს მართან წვდობა და კონტროლი მთელ ტერიტორიაზე. შესაბამისად, რა თქმა უნდა, სას მე ვარ აქედან უფრო გამოდის საქმეების კეთება, ძალიან რთულა, ძალიან ნელა, მაგრამ სულ ცოტა მინიმუმ კეთდება ის, რომ შესომებს არ უშვებთ და ანუ არ ვამრავლებთ ძველ პოლიტიკას, ვაჩერეთ პროცესებს და შემდეგ რა თქმა უნდა დავიწყოთ სხვა მიმართულება. კრიტიკოსების მე არ მეშინიასავით ვიტყოდი ასე, იმიტომ რომ მათგან კრიტიკა არ მოდის, მათგან მოდის მხოლოდ ლანძღვა გინება, ანუ არავით არის კონკრეტული წინადადება, მაგრამ მე ოპოზიციაში ვიყავი, მარტო ვაკრიტიკებდი, მე თავაზობდი რაღაცას, მაგალითად თავაზობდი მოდი შეგახვდებ აფხაზებს და ოსებს. ყოველ გქონდა ეს ფორმატები. ვერც ერთი კრიტიკოსი, ვერც ერთი ოპოზიცია, ვერც ერთი არასამთავრობო ძალას ვერ თავაზობს ხეს მე. ისე მე ვაწყობ შეხვედრებს ჩემ, ანუ მე თვითონ ვახერხებ ამას ყველაფერს. ოღონდ უკვე ვახერხებ ჩემს ფორმატში. და როცა ვინმე მეტყვის, მე შემიც მოგატყუო თქვა, ვახერხებ, მაგრამ ვერავინ მესრება, იმიტომ რომ მე ვაკეთებ ამას. ამიტომ მომიწყოს ვინმე შეხვედრა. და დავესწრებ თვითონ ამასაც ერთ-ერთ ოპოზიციონერმა ქალბატონმა, რომელიც მოსკოვში იყო, თქვა რომ, რა ქვია, ნუ გაგოკრიტიკა. და როცა მე თავაზობდი იმას შეხვედრიდან აფხაზებს, აფხაზებთან დობა ასაჭირო აღდგენავ რაღაც ამ ძალიან ლამაზი სიტყვებით ლაპარაკა. თვითონ უარს ამბობდა, ჩვენ ამ ფორმატებში არ მონაწილეობთ. ეხ მე თავაზობ, ხო ხარ ოპოზიცია. შემოთავაზე აფხაზებთან ოსებთან რუსების გარეშე შეხვედრა. მე მათ თავაზობდი აფხაზ ოსებთან რუსების გარეშე შეხვედრას. ერთი მე კონცეფციებს თავაზობ, ტექსტებს წერდით. და თავაზობდით, არ შეგიძლიათ ჩამოაყალიბოთ თქვენი ხედვები, როგორი უნდა იყოს კონფლიქტი მოგვარებული, აი ეგეთ ეს ტექსტები და გამოიყენეთ. შესვალეთ, თავს დაგვახიეთ, უკეთესი დაწერეთ. ამ ტიპის არაფერი არ ხდება. ხდება მხოლოდ ლანძღვაგინება. ანუ ჩვენ ძალიან რეჟიმში ვარ, ბატონო. საქმეკეთდება, როდესაც თქვენ ამბობთ, როგორც ჩანს საზოგადოების ნაწილს, ახლა მე არ დამითვლია რამდენს, აქვს განცდა რომ ნაკლებად. აი მაგალითად მიდიან და ბანერებს მოქალაქეები თვითონ იხსნიან ადგილიდან და მათი კონტექსტი არის ის, რომ ამას არაკეთებს ის, ვინც უნდა გააკეთოს და მიაჩნიათ, რომ ეს თქვენი გასაკეთებელი აგვიანებთ და ამიტომ თვითონ აკეთებენ. არა აქვს მნიშვნელობა, იქ ჟურნალისტები არიან თუ სხვა პროფესიის წარმომადგენლები. ფაქტია, რომ ეს ხდება. შეგიძლიათ აი მეტად აგვიხსნათ, რითი წავიწიეთ წინ კონფლიქტების დარეგულირების საკითხებში? მეტა წავიწიეთ იმით, რომ ცხრეპლი არ გვაქვს ხალხის. ვერც ერთმა საქართველოს ხელისუფლებამ ვერ ეცილა პირველ ორ წელიწადში საუბარი მოქმედები რუსეთთან. დღეს როარი რუსეთი აგრესიული, ასეთი არ ყოფილა არასდროს, რა დღეს ხდება. და ეს ყველას გამოწვევა, ეს არის, თქო და ყოველი ნაბიჯი გადადგმული კონფლიქტისაკენ. თქვენ რა, არ გახსოვთ იგივე ჟურნალისტები საღებავეს ვასხავდნენ რუს სამშვიდობოები რო ერქვათ მაშინ და არ იყო ასეთი მოვლენები, ან საქვია ასეთი თითქმის ცხენზე ამხედრებული საქართველოს პრეზიდენტი რო უტევდა რუს ოკუპანტებს თუ ჯერ კიდევ სამშვიდობოებს აფხაზეთის ტერიტორიაზე. რა შედეგი რა არის? ანუ უკეთეს, ანუ ამ ფორმებით კონფლიქტები არ გვარდება პირიქით. ამ ფორმებით კონფლიქტები უფრო ხდება ესკალაცია. ჩვენ ხშირად გაგვიგია, რომ ომები, მაგალითად ქართულ აფხაზური თუ ქართულ ოსური დაიწყოს ფილოლოგებმა და ისტორიკოსებმა. ეხლა კიდევ ჟურნალისტებმა დაიწყონ? ანუ მადლობა ღმერთს, ჩვენი ხელისუფლება არ ყვება საზოგადოების ნაწილის მოთხოვნებს, რაც მათ უფლება აქვს თქონდეთ. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ საზოგადოების ნაწილი ითხოვს. ამიტომ ჩვენ უნდა უყვეთ. ჩვენ მოსულ ხელისუფლებაში თან სამჯერ ზედიზედ გვაქვს ლეგიტიმაცია აღებული.
საპარანტო არჩევნებზე, საპრეზიდენტო არჩევნებზე და ადგილობრივ არჩევნებზე. ანუ სამი წელიწადის ზედიზე ჩვენ ვადასტურებთ მთელი მსოფლიოს წინაშე და ქართულ საზოგადოების წინაშე, რომ არავის არ აქვს პრეტენზია, რომ არჩევნები ყალბდება, ჩვენ ქართული ოცნება ვიმარჯვებთ, ანუ ლეგიტიმაცია გვაქვს ძალიან მაღალი, დონის ეს ერთი. მეორე, მიყრადათ მე ოთხჯერ ვარ დამტკიცებული პარლამენტის მიერ თიგვ თანამდებობაზე, ორი პრეზიდენტის წარდგენით და ორი პრემიერ-მინისტრის წარდგენით. ანუ თუ ლაპარაკობთ პროცედურული დემოკრატიაზე, საკმაოდ მაღალი დობა მაქვს და მენდობოდა როგორც ორი პრეზიდენტი, ისე ორი პრემიერი და მთავრობა, თქვი, პარლამენტი ოთხჯერ. ანუ რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ამიტომ მე განსთა მაქვს არა, იმიტომ რომ მე ასე ფიქრობ, პარლამენტ მე ამის ლეგიტიმაცია გამაჩნია. და მე შემოსილი ვარ ლეგიტიმაციით. ყოველას აქვს უფლება მაკრიტიკოსს ვამბობ და მანძოს კიდევაც, სიმართლე გითხრათ, ნაკლებად ვაქცევ ამას ყურადღებას, იმიტომ რომ არ მოდის კონსტრუქციები. მე ყოველას ვეუბნები, აი ხას ვაბაცხადებ, რომ ჩემი ოთახი ღიაა. ნები ხუთკაციან ჯგუფით მოვა, ჩემ თქვენ ხებულობდე ველაპარაკები. უხსნით ჩემ პოლიტიკას, ახალგაზრდებს განსაკუთრებით. არც ერთი მათგანი არ რომელიც მე სიტყვაზე მე Facebook-ზე რომ წერო, მოდი დამილაპარაკეთ. რას აგავს ეს ლანძღოკინება? ამით ხო ეს ხო არგუმენტი არა ლანძღოკინება. ანუ შესაბამისად მე ჩვენ წაწეული წინავარ რაში ვართ ეხლა? ისე გავიდა დრო რომ ჩვენ დაღუპული ხალხი არ ყავს, პროვოკაციას არ ავყევით, არ ყავს არც ერთი დევნილი ადამიანი, არც ერთი დაღუპული ადამიანი, არც ერთი სოფელი და ქალაქი არ დაგვიწევებია. და რას ავარია? არ ყვებით პროვოკაციებს, ძალიან მნიშვნელოვანია. ისაც ხდება დღეს ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ერთი ჯერჯერობ ჩვენ ერთი გოჯა მიწარ დაგვიკარგავს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, და მას ულაპარაკობ, ღიზიანდება ის ხალხი, ვის ინდიზესა ყველაფერი ეს. კანონში ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ შავი თეთრზე წერია, რომ ოკუპირებული ტერიტორია და ჩამონათვალია პირველი, ეს არის აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ტერიტორია, მეორე ცხინვალის რეგიონი და ნეტევის დაეტოვებინათ. ჩხილებში ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის ტერიტორია. ეს უკვე ძალიან სერიოზული რაღაცაა. ანუ ეს არის რომ თქვია ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება მაღიარა, რომ ეს ტერიტორიებზე ხელი დაგვიბანია. საკოშულა ცხინვალიდან კი არ გამოვიდა მარტო. მთელი სამხრეთ ოსეთიდან გამოვიდა. ახალგორიდან გამოვიდა. არსად არ შეეცადა დაეკავებინა თუკეთ იგივე გორისა და სიტყვაზე ცხინვალის ადმინისტრაციულ საზღვარზე რაღაც პოზიციები არა. ფლინან დათმო და საბჭოთა კავშირის დროინდელია შუა საუკუნეების ტერიტორიაზე ილაპარაკა. პირდაპირ უთხრა, რომ სამხრეთ-ოსეთი ჩვენთან არ არსებობს, მაგრამ ყოფილი სამხრეთ-ოსეთი ხო არსებობდა? აი ხალხო აგიღიათ, რომ წაიიღეთ, ეს არის თქვენი ტერიტორია. აი ყველა ბანერი, ყველა მართლმხლარდი სწორედ არის გამართული იმ ტერიტორიაზე, რომელიც საკავშო მასე იოლად და ნაციონალურ მოძრაობას იოლად გადაულოცა რუსეთ ოკუპანტებს. როდესაც თქვენ ამბობთ, რომ არც ერთი გოჯი მიწარ დაგვიკარგავს, როდესაც თუნდაც რამდენიმე მეტრი წაქვს. ეს ყველაფერი ხდება ცოცავი საზღვარი ვაქვთ, ეს არის თუ არა რაღაცა მინიმალური პასუხისგებლობა თქვენიც როგორც მინისტრის ამბობთ. ეს არის იმ ტერიტორიაზე, რომელიც უკვე ნაციონალურ მოძრაობას მაცნო როგორც ოკუპირებულ ტერიტორიად. ანუ იმ ტერიტორია ავიღოთ ამიტომ მაშინ ძველი საბჭოთა რუკები, ვისაც აქვს და ნახოს ის საზღვრები, სადაც იყო სამხრეთ ოსეთის ტერიტორია, ყველა შეუძლია. ან თქვენ რა გნებავთ თქვათ, რომ გავამარტიოთ თქვენი ეს თქვენი დისკურსი, რომ ახლა როდესაც ცოცავი ანექცია გვაქვს სახეზე, ეს კანონიერია ოკუპაციის შესახებ კანონის მიხედვით, რომელიც არის საქართველოს თავდაპირველი სტატია. ეს არ არის, ეს არის ჩვენ ვერ მივიღებთ შენიშვნა ჩვენი მისამართით, იმ ხალხის და ვინცაც დაუშვა. ამაზე ლაპარაკი. ანუ კეთილი ვინებოთ და ერთად გავინაწოთ პასუხისგებლობა. ჩვენ გვინდა ერთად ვიმუშაოთ და არა მივიღოთ სამართლო და დაუმსახურებელი ტყუილი ცილისწამება, რასაც ჩვენ ამ შემთხვევაში მქვია ბრალში არა ვარ. ჩვენ გვინდა მათი შესომები გამოასწორო და იმის ნაცვლად რომ ან დაგვეხმარონ გაჩუბდნენ. ენა ჩაიკმიტონ არა? იმის ნაცვლად ვითომ თავის ცოდვები ჩვენზე გამოტანა უნდა და ამიტომ ასე დროს მე ვახსენებ მათ თავიანთ გაწერილ ცოდვებს. პირველი ბანერი დაიწერა სწორედ ამ კანონში. კანონში, სადაც წერია, რომ ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის ტერიტორია არის ოკუპირებული. კეთილი ინებოდა, ვისაც ბანერების ამოძრობა უნდა, აი ეს ბანერი ამოაძრონ პირველ რიგში. ბანო ბატონო, ამ ბანერის ამოძრობა ახლა თქვენს ხელთ არის. თქვენ ბოლოხანებში აკრიტიკებთ ამ კანონს, არაერთხელ ახსენებთ, ადრეს გაგიკრიტიკებიათ. რატომ არ სამცაკითხს ამ კანონში ცვლილებებს, ეს არაპოპულარულია? პირველ მოსვლით გავიდა გაჩერდა პარლამენტში. როგორც კი მოვედი ხელისუფლებაში 2013 წელს ოქ დეკემბერში. რატომ ვერ მიყავთ ბოლომდე ეს პროცესი? იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა საკმაოდ ყველაზე აგრესიული ამ კანონის მიმართაა. ანუ მისენი აპირებენ ამ კანონის არც ერთი სიტყვაში იცვალოს, რათა გაიწელოს დრო და მეორე მოსმენაში ჩააგდონ ორი კვირით მაინც გაწელონ პროცედურა. ამას ჭირდება ხმათა საკონსტიტუციო უმრავლესობას. უმრავლესობით ხო ხართ ოცნება პარლამენტში? მაგრამ ახლა მე პარლამენტში არ ვარ ამ წუთში. ამიტომ ჩვენ მე ჩემს საქმე გავაკეთე, გადავეცი პარლამენტს. ალბათ ეს კითხო უფრო ჯობი იქნება და უსვათ პარლამენტს წარმოადგენს. მე პარლამენტს მე არჩეული ვარ და ამ სამჯდომარე თქვენი თანაპარტიელია. რატომ ვერ ხერხებთ მასთან? პარლამენტი არ არის პარლამენტი უკაცრავად.
Parlamentary, you pros phenomena, Parlamentary, where 30 parliamentaria, Zalian Subuki, a superto subit. But when idea, she's a good one, და გაწელო პროცედურა, თითქმის ერთი კვირა, ორი კვირა. ამ საშუალება იძლევა პროცედურა. დასვან კითხვები, მიიღონ პასუხები, დასვან დამატებითი კითხვები. Ანუ პროცედურა იძლევა საშუალებას. Თუ მე აქვს ეს ყურადღება, ამას ხშირად იყენებენ ხოლმე, რომ მაგალითად თავრობის დაკეცება ხოლმე რა. Машин ბოდო, ქვია, თელი ღამები შეხედვართ და ველოდებით, როდის ყველა კითხვა მოიწურება. Როცა ძალიან მნიშვნელოვანი კანონები არის რიგში. Ამიტომ პარლამენტი ღებულს გაწყვეტილებას, რომ ეხლა ეს ის კანონი არ არის, გამოთ შეიძლება შე პარალიზება მოახდინოს სახელმწიფოს. Მართლა არ არის ესეთი. Სამაგვე პარალიზება შეიძლება მოხდეს სხვა კანონებს არ მიღებით. Ამიტომ ოდეს მე ესე იგი ხომ უნდა თქვენ მესამე წელია ხელისუფლებაში ხართ, ხომ? Სამ წელი საკმაოდ დიდი ვადაა იმისთვის, რომ თუ ასეთი პრინციპული პრობლემა დევს კანონში, ის შეიცვალოს. Ეს პრობლემა არ დევს, ეს უკვე სამწუხაროდ ამატერებელმა გაიარა. Საკაშოს უყვარ და ამატერებელებს დაპარაკი, ხო? Სამწუხაროდ ამატერებელმა ძანჩქარა ჩაიარა და ის რა ჩაწერა მან ეს მოხდა 2008 წელს. Უკვე რუსებმა ეს მის მიერ ჩაწერილი დოკუმენტი აითვისეს კარგად და დღეს გვეუბნებიან ხალხო რა პრობლემაა ტერიტორია რაღაც ჩვენ ვეძახით ამ ტერიტორიას სამხედ დამოუკიდებელ სამხედ ოსეთს თქვენ ეძახით ოკუპირებულ ტერიტორიას რასაც უნდა ეძახოთ მოდი დავადგინოთ საზღვრები ხო იმიტომ რომ სულ პრობლემა აქ ბანერი იქ ბანერი აქ მართოხლართი იქ მართოხლართი მოდით ერთხელ და სამუდამოდ დავასრულოთ ეს კამათი ანუ მან სააკაშუმო დიდი ხანია გახლავთ ყველაზე მშვენიერი ნიმუში არის დღევანდელი ამომავალი ვარსკვლავი უკრაინაში ისა ქალბატონი რომა შენ განსაკუთრებულ სამინისტროში მუშაობს უკრაინაში. ეკას გულაძე. გულაძე. მისი ისტორიული განცხადება. ხალხი რომ უგეშინია თბილისში არ მოდიან ორჭოსანში გადაუხვიესო. აი ეს ეხლა გაგვახსენა ჩვენ ორჭოსანმა თავისთავად. აი ეს ის ფრაზა, როცა მან დათმო იმ ხელმწიფებამ ორჭოსანში ხდება ყველაფერი. ისე რომ თქვა რომ ეს ჩვენი ტერიტორია არა, მაშინ უკვე დათმობილი იყო ეს ტერიტორია და მთავარი იყო თბილისში არ შემოსულიყვნენ რუსები. ამიტომ ყველაფერი რაც ხდება, ხდება მათ მიერ დათმობილ ტერიტორიაზე. ამიტომ ჩვენ, რა თქმა უნდა, არც ერთ თქვენ გონეთ არ ყოფილა მართოხლართების საკაშმოზოს იყო. მაგრამ არ ვის არ ახსოვს, რატო და არ უთერხმაური არ იყო. ჩვენ არათუ მართოხლართებზე, ყველა უკანონო კანონზე, რაც იქ უკანონო ხელშეკრულებაზე გეწერება, მთელი მსოფლიო ლაპარაკობს. ისე მოაწერა ხელი რუსეთმა აფხაზურ ოსუბხარეებთან, ხელი 90-მდე ხელშეკრულებას, მათ შორის სამხედრო ხელშეკრულებას, ყველაზე ძიმეს, სამხედრო ბაზების განლაგებაზე, რომ წინა ხელშეკრულებას ხმა არ მოუღია. ასეთი ჩარჩო ხელშეკრულება მოაწერეს სექტემბერში 28 წელს. და ყველაზე ხმამაღალი განცხადება გააკეთა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ და მორჩა. როცა ჩვენ 90-მდე რაღაცა ხელმოწერაზე ქონდა მთელი მსოფლიო ლაპარაკობდა. ასე როგორც აი ამ მართოხმართი ამ ბანერზე. იმიტომ რომ ბანერი თავისთავად გადაადგილდა ოკუპირებული ტერიტორიების ერთი ნაწილიდან მეორე ნაწილში. ციგან მოვიდა, მაგრამ იმავე ტერიტორიაზე ხდება ყველაფერი ესა. და ჩვენ ამაზე ამხელა ხმაური გვაქვს სახელმწიფო დეპარტამენტი, ქვეყანა, ჩვენი ევროპელი მეგობრები ყველა ამაზე ლაპარაკობენ. რა თქმა უნდა, ამით ჩვენ ვაჩვენებს სოფლიოს რუსული აგრესიის შეუქსევადობას და ის არ ჩერდება. მაგრამ ფაქტობრივად არსებითად ახალი არაფერი არა 2008 წლის შემდეგ. არსებითად იგივე ხდება, რაც მაგალითად მე მაგალითად ჩემს კარებზე ვარ მეწეროს პატა ზაქარიაშვილი საცხოვრებელში და უცებ ჩამოუკიდო. ეს არის შოსები მაშინ დაიწყო ცხოვრება იქ. ანუ ბანერმა წარმოაჩინა პრობლემები და პირველში წარმოაჩინა პრობლემები, რომ ეს თურმე დღიდან არ დღესადაწყებულა დაიწყო 2008 წელს. მეორე. აი, მე რა კითხვა მაქვს, ვიცით, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ იყო ბევრი შეცდომა, ეს არაერთხელ გვაქვს ჩვენ მოსმენილი. თქვენ ხართ ხელისუფლებაში იმისთვის, რომ მე შეცდომები რაღაცნაირად განეიტრალოთ, ხომ? აი, განეიტრალებულია, დიდი ხანია. შეცდომება მოიტანეს ხალხი პარალელურად. მოდის უკან მინის ადამიანები ჩადიან ამას ხსნიან და ბლანდებს ფეთქელავენ. ამობენ რომ პროვოკაცია, თქვენ სამობთო პროვოკაცია. მე ხუთ პროვოკაციას როდის აკძალა? ნახმს როდის აკძალა? როცა ფეხს აბიჯებ მას. როცა ნახს ხედა ფეხი არ უნდა დააბიჯო. როცა პროვოკაციას ხედავ, როცა ამბობ რომ პროვოკაციაა, პროვოკაციას არ უნდა აყვე, არ უნდა წამოეგო. ის ბანერი იმიტომ დაიდგა იქა, რომ ვიღაცა მისულიყო და ან საღებავი შეესხა, ან ამოეგლიჯა. ანუ რუსეთმა თავის მიზანს მიაღწია.
Man მიაღწია იმას, რომ ოლიმპიადის წინ მსოფლიოს აჩვენა, რომ საკმაოდ სერიოზული პრობლემებია საქართველოში და რა დროს ოლიმპიადაა. ზუსტად ეს ამას აკეთებდა, როცა ეკო ასოცირების ხელშეკრულების წინ ხელშეკრულებაზე ხელმოწერა. ზუსტად მაშინ გააბლო მან მართოხარტები მორიგი სერია. თორე რა უნდა მართოხარტები გააბლო, რუსეთში მეღო ორთოში დაასრულებდა. არა, ზუსტად იწყებს მაშინ, როცა საქართველოში რაღაც სერიოზული პოლიტიკური პროცესები მიდის. სოციალური პროვოკაცია უწოდა კარასინმას. რამდენად დაემთხვა თქვენი შეფასებები? კარასინმა უკვე გაიმეორა ჩვენი სიტყვები, თორე შეუძლებელია. შეუძლებელია ჟურნალისტებს ამოეგლიჯათ ბანერი, რომელიც იქ არ ყოფილიყო. ხო, ხო, ვერ ამოგლიჯათ. თვითონ ხორდაუსვა ჟურნალისტებს. ამიტომ პროვოკაცია მართლა არის რუსეთიდან და ჩვენი მხრიდან არის პროვოკაცია წამოგება. ეს სასახაა. მადლობა ღმერთს, ამას თავრობა არ აყვადა, თავრობა თავშეკავებული ესა მშვენიერობანი, თორე ჟურნალისტებს ეხლა მადლობა ღმერთს ყოფილი კაგა დამთავრდა და არ დაიძაბა ვითარება, წვი არ გავარდა, რა გახსოვთ თქვენ, იგივე როცა სამი სტუდენტი რო გადავიდა ვითომ გალიდან მაშინ და სოლები ატყდა, ჩასაფრებული იყო ჟურნალისტები, კინაღამად ბავშვები დაიღუპნა და თელემები, ხურჩის ინციდენტი, ავტობუსების დაწვა, ქალის დაჭრა, ანუ წინა ხელისუფლება არ ერიდებოდა საეჭვო ვითარებებში ადამიანის დაღუპვასაც კი. ღვთის მადლით ჩვენ აი არ მიუყვებით აი ამ ქვია ემოციებზე აგებულ რაღაც გარკვეულ ურთიერთობებს. თქვენ კონფლიქტებში კარგადით, ვიცი რომ კარგად ფლობთ კონფლიქტებს. ევროპულ კონფლიქტებს ჩამოგვიგეთ მარტო ევროპულს. კოსოვო, კვიპროსი, ყარაბახი და საქართველოში. კოსოვოში არიან ალბანელები და სერბები, ევროკავშირის გავლენის პერუა, ჯერ კიდე არ არიან ევროკავშირის წევრები, მაგრამ სერბეთიდან მიდის, ხო? ალბანელებსა და კოსოვლებს შორის, ალბანელებსა და სერბებს შორის დგანან საფშვიდობო ძალები ევროკავშირის. საკმარისია მოადუნოს ყურადღება ევროკავშირმა და რეთქ მოხდარა. რუსებს გადადიან ერთმანეთთან და ხოცავენ ერთმანეთს, ხოცვაზე მეტად უფრო უწოვენ ერთმანეთს, ან მეჩეთს, ან მართლმადიდებელ ეკლესიას. კოსოვო, კვიპროსი, 40 კვიპროსი ევროკავშირის წევრი სახელმწიფოა. 40 წელია კონფლიქტია. კვიპროსო თურქებსა და კვიპროსო ბერძნებს შორის არის ძალიან ძლიერი სამშვიდობო ძალები 40 წელს განმავლობაში. და დღეს აღსდგა ურთიერთობები, მაგრამ 40 წელია სამშვიდობო ძალები იქნება. ანუ კონფლიქტულ ხარეებს შორის დგას სერიოზული საერთაშორისო ძალა. ყარაბახი არ დგას არავითარი სამშვიდობო ძალები. კვირა არ გავა და დამიდასტურებთ ალბათ, რომ არ მოდიოს ინფორმაცია, რომ დაიღუპა მორიგი ადამიანი. თანაც არ ერთი არ მოდენიმ. ანუ შემიძლია თქვა ყოველ დღე თითქმის, მაგრამ ყოველ დღეს არ ვიტყოდი. ყოველ კვირა არ გავა, რომ ვიღაც არ დაიღუპოს გამყოფხაზე. ჩვენ ვლაპარაკობთ ბანერებზე. ანუ როცა მე ვლაპარაკებ შედეგებზე. აი ესა შედეგი. შედეგი არის ის, რომ ქართველებს და რუსებს შორის არ დგას არათარ სამშვიდობო ძალები, ჩვენ შორის არის ომი, ომი იყო და სამი წელია კაცია და კარგია ჩვენ იქ. სამი წელია დემნილი და გაგბრავლებია, სამი წელია მის არ დაგვიკარგავს სოფელი და ქალაქი არ დაგვიკარგავს და რა შედეგი უნდა ვაჩვენოთ? ანუ ომი უნდა ამუშო ჩავერთოთ, რომ მე ხალხმა თქვას ხო, შედეგი გაქვთ. ესა, ანუ დაღუპული ადამიანების რიცხვი რიცხვია და არ დაღუპული ადამიანების რიცხვი რიცხვი არ არის ეს? ანუ მე კაფეოთ ვამბობ, რომ ორი წელს გამოჩოგო ძალიან მნიშვნელოვანი შედეგი. არც ერთ კონფლიქტში არ არის ასეთი შედეგი, რაც გვაქვს ჩვენ. სამი წელი მშვიდობა ყოველგვარი სამშვიდობო ძალების გარეშე. მაგრამ თქვენ კმაყოფილი ხართ იმ შედეგით? მოყოფილი არ ვარ, შედეგი არ ვარ. მე კმაყოფილი ვარ იმით, რომ ჩვენ მინიმუმ არ უშვებთ ესკალაციას. ამიტომ მოყვება, ჩვენ წინ წაწეული არ ამბობთ. შეიძლება და ყოფილიყო უარესიც ეს რაღაც გამოქმედებს. რა თქმა უნდა, უარეს ვაჩერებთ კვილებით მართლა. ყველეს მართო ხართები ხო, ისინი ხელოდებიან სწორედ ამ რაღაცებს, რომ საგებავები შეღებსა საგებავების შესხმა, ვიღაცის შეჭრა და შემდეგ უკვე ესკალაცია. მადლობა ღმერთ, ჩვენ არ ყვებით აი ამ პროვოკაციებს და ყველაფერი ლოკალიზაცია ხდება იმ ტერიტორიაზე, რომელიც უკვე ცნობილია და აღიარებული როგორც ოკუპირებული ტერიტორია. ჩვენ ამ ოკუპირებულ ტერიტორიაზე ვახდეთ ლოკალიზებას. რაც მართლა გულს ტკენს, რა ტკენს, არის ის, რომ დაღუპულები არ ყავს, დევნილები არ ყავს, მაგრამ ყავს ის, რომ ადგილობრივი მოსახლეობის ნაწილს, ათეულობით ჩვენი მოქალაქეებს, ხელი არ მიუწვდება თავის მეურნეობაზე. სად სიკვდილი და სად მეურნეობას ხელ მიუწოდოთ, მიუხედავად ამისა სათქო ჩვენი შეშფოთების საგანია და ამიტომ გვინდა რაღაცნაირად გამოვიდეთ გომარეობით. აი ყველაზე დიდი ზარალი, რასაც ჩვენ დღეს განვიცდით სახელმწიფო საქართველო, არის ის, რომ რამოდენიმე ათეულ ადამიანს სახთა მიმართებაში კი არა, საცხოვრებელთა მიმართებაში კი არა, მეურნეობასთან მიმართებაში აქვს პრობლემები და ჩვენ რა თქმა უნდა ესაა ჩვენი ტკივილი. ფორმატები. რა ფორმატებშიც თქვენ ოფიციალურად ყოველ შემთხვევაში და რა ხდება არ ოფიციალურად ამაზეც მეკითხება შემდეგ კითხვა, ესაუბრებით რუსულ მხარეს. ფორმატი, რომელზეც თქვა ვიცე-პრემიერმა ცოტა ხნის წინ ბატონმა კალაძემ, თქვა რომ ეს ფორმატი სავარაუდოდ სასურველია, რომ რაღაც ახლი ჩანაცვლდეს, რომ რაღაც ახალი მოვიფიქროთ და ამაზე პასუხად ღარიბაშვილმა მეორე დღეს თქვა რომ არა, ეს ფორმატი ადგილზეა, შედეგიანია და ასე შემდეგ. სულ ჩდება ესეთი კითხვა, ღმაც საპატივსაცემო ბატონი დიპლომატი აბაშიძე, როდესაც მიდის წინ და უკან ამდენს მოძრაობს. რა მიაქვს და რა მოაქვს? აი რა შედეგი იდება? მაშინ როდესაც ეს ბანერები წინ მოიწევს, ტრანსპორტზე საუბარი, ხილზე საუბარი, მინერალურ წყლებზე საუბარი, არის თუ არა ადეკვატური და მომგებიანი საქართველოს მოქალაქეებისთვის?
სწორედ საქართველოს მოქალაქეებს უაღრესად მომგებიანია, იმიტომ რომ ჩვენ არ შეიძლება კონფლიქტების თემამ ძევლა დაიყვანოს არაკონფლიქტური თემები. რაც ხდებოდა წინათ. ჩვენ მაგალითად ვარ შეგვექვნა კარასი ნაბაშიძის ფორმატი. არც არაფერ არ გვექნებოდა. ვიქნებოდი ისე როგორც ვიყავით წინა ხელისუფლების დროს. ანუ ძევალი გახდებოდა, ასე ვთქვათ, ცნობილი კახური ანეკდოტი ალენდეზე, რომ ვიდრე ალენდეზს არ დაბრუნებდნენ, ტრაქტორზე დაბრუნდნენ ესეცო. კახელი გიხმართ ქვა ესე. ანუ ამ პოზიციაში ვიქნებოდით, რომ ანუ ვიდრე იქ არ მოგვარდება რაღაცა, აქ მე ღვინოს არ გავყიდი. ის რომ არის ვერისუბლის მელოდიები რომ არის რომ არც საჭმელი არ უნდა ჩამოვოთ, არც სახლი არ უნდა დავალო, არაფერ უნდა გავაკეთოთ. უნდა დავსხედოთ და ველოდებოდეთ, რომ ის მოგვარდება კონფლიქტი. ეს იყო წინა ხელისუფლების პოლიტიკა. ჩვენ კატეგორიულად ვუარყვით ამაზე. და ამიტომ მოხდა ხალხმა ხმა, რომ რაღაც საჭირო იყოს ცვლილებები. ცვლილებები რა არის, რომ ისაც არ გვარდება, არ გვარდება. და ეს ანიშნავს ამ არ მოგვარებამ სხვა რაღაცები უნდა შეაჩეროს. აფხაზეთში პრობლემები არ გვარდება, კახეთი რა შუაშია, სამეგრელო რა შუაშია, აჭარა რა შუაშია, რაჭა რა შუაშია. ანუ უნდა ვეცადოთ, რომ მოვაღ მინიმუმზე დავიყვანოს საქართველოს სახელმწიფო ზარალი იმ პრობლემების მოგვარებლობით, რაც მისაც ვერ გვარდება ჯერჯერობით. ფორმატი გადასახედია, ბატონო. არ ვიცი, პირიქით, წარმატებული როგორ შეიძლება წარმატებული ფორმატი გადასახედოს მოხდეს ეგრე. წარმატებული. ხალხსა წარმატებული, იმიტომ რომ მან მოიტანა სიახლე, რაც არ იყო ის ქართულ საქართველოს მოქალაქეები ახსენეთ, რა კახელები არ არის საქართველოს მოქალაქე თუ მეგრელი. ბუნებრივია. ანუ როცა ჩვენ ვხედავთ, რომ ყოველ წელს თითოეულა მილიონერი გვემატება და მართლა ესეა, არის ყველა კახელი არ მაგრამ არის მართლა ძლიერი ოჯახები, რომლებიც ყოველ წელს აკეთებენ მილიონ ლარს. მშვენიერია. მილიონი ეს უბრალოდ მილიონი. თვითონ კი, ასე. შეიძლება თვითონ ლარი, მაგრამ ეს ძალიან კარგია. როცა თავისი ყუნდა, უმეტეს წელში გამართა რაჭაში ძალიან გლეხები, ხალხი რაჭული არ ვარ, მაგრამ ხშედავდი რაჭაში, რაც არის ჩემი ყველა საყვარელი რეგიონი, იმიტომ რომ ჩემი ცოლი ქედანა და იქ დავდივარ თუ ვახერხებ ხოლმე სადღაც დასასვენებლად წასვლას. ანუ გლეხება ბერმა მოისუნთქა. ყველა მარა, მაგრამ ბერმა ვისაც აქვს ღვინის ბიზნეს ბიზნესი. სოფლის მეურნეობა დაიწყო გასულა ვაშლმა, ატამი მთლიანად რუსეთში გადის, მთლიანად. ანუ უამრავი პლუსებია, მწვანილი, უამრავი ხალხი, წალტუბოში ვიყრედი კენჭს და ვიცი მათი ფერმერები არიან, მწვანილი მოყავთ. ნუ ხალხი ამოისუნთქა. რა თქმა უნდა ეს არ არის დედა რა უნდა ხე, მაგრამ ნული იყო ადრე. სიღარიბე იყო იმ ოჯახებში, სადაც დღეს არის სუნთქვა შეიძლება და შემოსავალი არ გქონდა ნორმალური, იქ სიღარიბე იყო რაღაც 3-2 წელს და 8 წელს. ბატა, გამოიწვია თუ არა ამან ლოიალური დამოკიდებულება მოქალაქეების ნაწილის რუსეთის როგორც სახელმწიფოს მიმართ და რაღაცნაირად სწორედ ამანაც ხომ არ შეუწყო ხელი იმ პროცესს, რომ დღეს პოლიტიკური წრეების ნაწილი, საზოგადოების ნაწილი ძალიან თამამად საუბრობს იმაზე, რომ ეგებჯობდეს რუსეთთან კომუნიკაცია და უფრო აქტიური ურთიერთობა, პარტნიორობაც კი, მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანა ოკუპირებულია, ვიდრე პროდასავლური მიმართულება. ისო ადამიანები თამამად ლაპარაკობენ, ჩვენ ხელცუც მონოპოვარია, მათ არეშინია და მშვენიერია. იმიტომ რომ მათ იციან, რომ მათ სამშობლოში არ არის აკრძალული თემები და ამ თემებზე ლაპარაკი. და მიუხედავად იმისა, რომ ჩემს მიუღებელია ყოვლად რუსეთზე რამე დადებითი და მე ყოველს ვამბობ ხოლმე, რუსეთს კი მიბრუნება ნიშნავს, რომ გადაიქცე მარილიან სვეტებად. იმიტომ რომ ეს იქნება კატასტროფა. მაგრამ ადამიანს არ უნდა უგზალო კონდეს თავის მოსაზრება, იმიტომ რომ ჯობია ხმამაღლა თქვას მოსაზრება, ვიდრე ეშინოდე შენი და ჩუმად რაღაცებს აკეთებს. ანუ ჩანს ყველაფერი და ჩანს რა. სამი არჩევნები ვახსენე, ისევ გავიმეორებ სამ არჩევნებს. პირველ სამ არჩევნებში, ამ ბოლო სამ არჩევნებში იმარჯვებს როგორც ქართული ოცნება, ისე მეორე ადგილზე გადის ძირითადად ნაციონალური მოძრაობა. სულ არ მეხატება გუზეს შედეგი, მაგრამ ფაქტია, რომ პირველ ორ ადგილზე გასული პოლიტიკური ძალები 80%-ს იღებენ შედეგებისას. ეს ყველა სოციალურ კვლევაზე, ყველა გამოკითხვაზე უფრო მაღალი მაჩვენებელია. ეს ნიშნავს იმას, რომ მოსახლეობის 80% იყურება დასავლეთისაკენ. იმიტომ რომ როგორც ქართული ოცნება რეალურად, ისე ნაციონალური მოძრაობა ყალბად ფარისეულად, მაგრამ მაინც იყურება დასავლეთისაკენ. შესაბამისად, რუს ადამიანი მათ აძლევს ხმას, ის ხმას აძლევს დასავლეთს, ის აძლევს ხმას ნატოს, ის ხმას აძლევს ევროკავშირთან მეტ ინტეგრაციას. ასე რომ, ის 20% რაც შეება, ან არ მიდის საბჭოებზე, არ რაღაც ხდება და ჩვენ დემოკრატია გვაქვს და ხედავ, დინამიკა აშკარად არ სამე წელი ისე გავიდა, რომ არ გამოკვეთილა რაღაც დინამიკა განსაკუთრებული ზრდისა, მაგალითად პროვინციულ ძალებისა. გამოიკვეთა რა, ხალხმა ხმამაღლა მოიწყო ხმა. თუ ნახავთ, ახლა მე სოციოლოგია ძალიან მაინტერესებს და ვკითხულობ ყოველთვის, ჩემს მშობლებონია სოციალური კვლევები. ეს არნიშნავს, რომ ის ადეკვატური აღწერს სიტუაციას, ეს არ არის სარკე, მაგრამ იქ აღწერს დინამიკას. დინამიკა რა არის? ადრე ნაცვლად მოძრობის დროს ძალიან მაღალი იყო არ ვიცი პასუხი. პასუხი არა მაქვს. 80% ადიო საშინელებაა. როცა მე ვიწყებ სოციალური კვლევების კითხვას და სხვასაც ურჩევ ასე წაიკითხოს. პირველში ვიყურებ ბოლო კითხვას, არ ვიცი პასუხი, ბოლო პასუხს. თუ არის 5-7%, ეს არის ნორმალური. ყოველთვის ასე საზოგადოებაში 5-7% მოსახლეობის რომ მართლა არ აქვს პასუხი ამათი კითხვაზე. 40% ეს უკვე სერიოზული მესიჯია. აი ჩვენს დროს აი ეს მე ყველა უფრის მეხარია. არ ვიცი პასუხი არ ცელდება 7%. ეს არის ბწკინვალე. ანუ ნაწილები უკვე ხმები ნაწილდება, პასუხები უკვე
პატიოსთან პასუხებში. Და ჩნდება უკვე, რა თქმა უნდა, ანუ პრორუსული განწყობები კი არ გაჩნდა, ჩრდილიდან გამოვიდა. Ჩვენ დავინახეთ, ამდენ ხანს ეს დაფარული იყო, ხალხს ეშინოდა მისი. Da, și să pămizat, mai ze mușoaba să ciro. Da, rătcu am unde mi-a văghiare, pro diac, martla tari să zgodebași, carcul națelși, prorusul gătșco, maga mes aranere dațel deba, și vidruvați cra maxim 40% să rătz, rătz normaluri așa tânia, democratul să cumți poș. Vadă, vadă, prorusul zale bei, națeli mati tău sus odob spro cartul, se așali terminia, așali ce putva să utcuat, aiam contextis. Tum să mai înst, cu un musmet, nino burgen, națeli de gai interese, trăci amoiți, anem an Moscovi, de nisam bobstrom ișua Mie ar mai interesează, dar întotdeauna mi-e tot mai puțin rusetă vina. Mie și eu, bucjanez, participați cât semne, magram, mie ar gera rusetă. Are el tidori adamiani, mașul zansul de autorul adamiani, copil la rusetă, dar ce am avut în etică, dar să cuie seti, imediat mă mulțumim informația, dar el cu el așa a ortclebul la perioadă. Am tot, mie bucjanez, am șed cu și arvehe bucjanez, dar ca o marșul, o coțarisise, mie rusetă vici cargat vina. Gamorițulia, ruseta, ce-mi condes, rame, celvardiani, instituționalul ca și gamorițulia. E ta de la ce mă condes, mă tânzare, vaciroba, economică, ramden, șase de belies. Anu, ce-mi șuidat, ce-mi tarobis, rusetia, ris, ce-mi politicis, națilis, națilis, Europa asta mi-a mai martebaș. Anu, ruset va helia, unde și gușalos, Europa asta urtetobaș. Anu, ce-mi ruseta, tuit cum ar de prinde pe contacte pe chiar acuac. E saris, damate biti, pacturi, rata, Mata naclebi confrontații, condes, magalte, horșile, mancanatoros, budimimă, ucana sulit, anda, mudu, ucani, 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 se martaude. Anu, ce-i tavoria moțana, ucani, probleme, iar condes, se via rusin. Ucani, are probleme rusiti. Și s-a bamit, cu el a presupus, va etept, rata, rusetva, verșegușa lui Scheli, europiscând, da, NATO s-a strapoșit, da, ce-i zgabog, da, cu el a ce-i davaleba, s-a șinau, și s-a lebulia, hutianebze, tu ormozatianebze, tu ormozatianebze, hutiane, ucai și gozul, s-a apcat, ba, Cipri, Martla, și s-a lebulia, imdenatro, NATO s-a zda, Eurocaus, da, Eucharhuleba, ce-i tan, amaze sau bari, imdenat, inavart, țarele parametre, și da, Martla, NATO s-a da, Eurocaus, și s-a s-a ganasebuli, triste să ligi zgamo, și da, tuțeu, mat, da, gua muhrucion, da, la casa naira, ce-o percon. Arce, gamartivul s-a vizorizat. Ara, martor, gamut, ara, mand cu atâtea secșia. Mand, ara, mitor, mand, martor cu a crăcat să dau levi, ce să spunem beli. Da, cu ala mitor cu aro, stai să bolos, zic nebai să cuia, că camaș, că capiot, că coți, că câte boli, mi-a boli gândit cu tine ba. Anto, echla, zic de micul scol, mitor, așcarat, cu sobili cu, așa buda că dau levi, dacă ce-am unatuali, tam ce-am zis ce să le bei, cu să zic, cu aro, tot cu tine, șuide ce să le boli. Anu, lasă-mi și asta, tot cu tine, șuide ce să le bei, pirobitat. Cu să zic, ești ce să le bei. Samo Gudginis pe tabel Gegma, Rașe s-a surlebeli. Da, nu. A, mi-am arătat, ar fi să s-a surlebeli. Ara, n-am duulat, tam am mat, tam da gerbot, mi-am divort, țin. Ba, da, am șuidat, n-arat, ca să gebiat cu ani poziția, cel o zalim beuri de aget ahmot, ima și trom cu ani nuțo de tot cu atât provocația, stu că adam e nic ceava, mă cala că tundat gultr pe la tam o zdrob spanista, peh cu ești bate la us. Da, mi-am arătat, e satcui, e sa provocația, ara, e sa provocația samo geba. Provocația samo geba, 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 Rata, vigata, ta va fi o provocație. Ai să-ți scenarii, albă, tragegasit, mezobelic, cu altcoin, țarendobit, cu altcoin, ocupații schazic, ideu din țamă, zale nahlosarie, nahlacam tot ce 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 Da, ruseba da i caves, anu gamovidinen, trasaze, cu ei gagebit, anu gadalahi sagaca, hazebi. La ta, perepsi gadio da i hohidi, romeli za kapširebda, or, javis rajunus, or sopels, harzmazda, sinagurs. Draga sa šekne smeri šigni, da, ti to gavidin. Arbitari, zecola, setašoriso, armoktara, rogurski, rogurski, jamucure, stavisi, amucana, Rom, ori sopeli, ari cu acopili cu dacă înțeleg că scutele este bani tan sinagul da cazmani, mașinile care vine perevidan. Tremde, tremde, își se nici de loben, ceaet ion,
იმ ტერიტორიაზე, რაც საკავშირო მათ შემოუფარგლა ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის ტერიტორია. ისინი ამას ეძახიან დამოუკიდებელ სახელმწიფოს, ჩვენ ვეძახით ოკუპირებულ ტერიტორიას. ანუ ეს ვიდრე ეს პროცესი მიდის, ჩვენ გვაქვს ერთი სტრატეგია, რა თქმა უნდა. როგორც კი დავინახავთ, რომ ეს ჰიპოთეზა, ეს არ არის მარტო ჰიპოთეზა, რა თქმა უნდა, ყველაფერი მოსალოდნელია და მართლა მოსალოდნელია ტრასაზე რაღაც მოხდეს, მაგრამ ამას შეიძლება უკვე სხვა სტრატეგია და ამაზე არავითარ მუშაობა მიდის. აკვე კარგად არის ეს ნასაუბრები, ნალაპარაკები. ახლა მე, როგორც მინისტრი, არა ვარ უშრეების საბჭოს წევრი და არც უსაფრთხოებისა და კრიზისების მართვის საბჭოს წევრი. ანუ ბუნებრივია ესა კითხები სწორედ აი ამ სტრუქტურებში განიხილება, უნდა განიხილებოდეს და დაწუნებულიერ ყველა პროგრამა. საქართველოს მოქალაქეებს შეუძლიათ ქონდეთ მათი იმედი. საქართველოს მოქალაქეებს სახელმწიფოს იმედი, იმიტომ აზრები მას ხმას და იმიტომ ენდობიან ამთავრობას, რა თქმა უნდა. აბა, სწორედ ამ გამოწვევებზე ლაპარაკი. როცა ჩვენ გვაბრალებენ, რაც არ გაგვიკეთებია, ამაზე ჩვენ რეაგირებ ძალიან მძაფრად. მითუმეტეს ის ხალხი, როცა მას მოიყვანეს აკამდე ყველაფერი, მაგრამ ჯერჯერობით ჩვენ მართლა არ დაგუშვია არანაირი სისტემური და თქვათ ასე შეუქცევადი შეცდომა. ნამდვილად. მე უსისტემო ან შეცდომასაც კი ძალიან ცოტა თუ ვინმე მეტყვის. ბანერი, აი მართლა როგორ თქვა ეს, მაგრამ მადლობა ღმერთ, ბანერზე იქეთ რუსეთი ვერ მიდის. ახლა ეს ახალი ბანერი კი არა, მორიგი ბანერია. ანუ ერთი და იგივეს ღეჭავს უკვე სამი წელია. აშკარა ჩანს, რომ მას ჯერჯერობით სხვა რესურსი არ გააჩნია რაფერი. იგივე, ისევ ბანერი, ისევ მართუხლართი, ისევ მართუხლართი, ისევ ბანერი. ხო აშკარაა, ჩვენ მას სხვა საშუალება არ მივეცით, გარდა აი ამ ჩხრიკედელობისა. რაც სადაც მართლაც ეწირება ჩვენი მოქალაქეების სამეურნეო ინტერესები, ორი აზრი არსებობს. ეს არის მართლა ჩვენი გამოწვევა, ამაზე მეტი არა გვაქვს გამოწვევა ამ წუთში. და კეთილი ვინებოთ და დავგეგმოთ ჩვენი რესურსები იმ გამოწვევების მიხედვით, რაც ჩვენ გვაქვს. და ფინალში მაინც მინდა გითხოთ წეინთ, როდესაც დაბრაზობთ, როდესაც ნაწილი თქვენი ოპონენტების, თუნდაც საზოგადოების გიწოდებთ, ხომ ახლა სოციალურ ქსელებს გადავავლე ძალიან აქტიურად თვალი რუსეთის აგენტს, რუსეთის ინტერესებში მყოფს. ამას გითხოთ, სიმართლე გითხრა, ძალიან შეეთათ არც ტელევიზორს არ უყურებ და არც ამიტომ დრო არ მაქვს. არ დრო არ მაქვს. მაგრამ ალბათ იცით, რომ ასეც კეთებს. მე ბრაზობს ხოლმე, კითხულობ და ნერვიულობ და დაანებები მეთქი თავი. მართლა მე არ კითხულობ, მაგრამ მესმის, ვიცი და თქვია, არც წეც არაფერი, ეს ჩვენი რეალობაა, ჩვენი სამშობლო ესეთია. მე ვალდებული ვარ აი ამ ჩემს სამშობლოს აი ესეც მოვესახურო. და ამიტომ მე გულწრფელად, როგორც ქრისტიანი ადამიანი, მე ქრისტიანი ვარ და შეგნებული, როგორც ქრისტე მოიქცეოდა, ესე ვიქცევი, ის თავის ხალხთან, აი როგორც ყოველ ქრისტიანი ვალდებულია თავის ხალხს ემსახუროს, ის როგორც ის არის. მე ვალდებული ვარ ჩემ ხალხს მოემსახუროს, ის როგორც ის არის. ყოველგვარი, თქვია, ინსინუაციებისა და პლუსებსა და მინუსების გარეშე. საიდან მოდის ეს ბრალდება თუ ეს? ეს მოდის უსუსურობიდან. უსუსურობიდან, რაღაცა უნდა გაპრობლო. მთელი ჩვენი ტრაგედია არის ის, საზოგადოებრივი, ძალიან დიდი თემა და თქვენთან შეიძლება ამაზე მოვაშო რაღაც. ეს არის ჩვენში ჯერ კიდევ ჩარჩენილია ბოლშევიზმის ძალიან სერიოზული ვირუსები. ანუ გადააბრალო, ანუ ჩეკმონტრის ხატი. და ამტრის, ანუ რომელი ხლა იყო პრო ამერიკელი, კარგია. იყო პრო ევროპელი, კარგია. აი პრო რუსო ცუდია. ამიტომ ძანიოლია დააბრალო ადამიანს და მე მინდა თქვი იფხიკოს. არც ფაპირი არ ჩამოფხიკას. તો თავი ჩამოიფხიკება. რაც ჩემი არაა, მე არ მომეცხება ეს. რაც ჩემი არაა. ამიტომ მე რაც მე ჩემი თავი მახსოვს საზოგადოებრივ ცხოვრებაში, სულ ვიღაცები რაღაცას მაბრალებენ და მე ხო ვიცი უფთა ვარ. ამიტომ მე შვიდათ განაგძობ ნურას ნუეწყინება, მაგრამ ზაღლიყებს და караვანი მიდის. ეს ჩემი პრინციპი და ამით ის ორგან ჩემს წელს ისე გავხდი, რომ სულ წარმატებები მაქვს ზაზე. ამიტომ ილაპარაკონ. მათი უფლება, კონსტიტუციით დაცულია უფლებები, დავეცა მათ უფლებებს მლანწონმე, მაგრამ მე მაქვს უფლება მათ არ მოусმინო და ჩავთვალო ეს მართლები არ არის. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. დიდი მადლობა.